მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გარსლა ასე თემაზე. რატომ ხდება ყველაფერი თქვენ საწინააღმდეგოდ? ყოველ შემთხვევაში თქვენ ასე გონიათ. მოდით ნახოთ. ეხლა ვიცი თქვენ რაც გაიფიქრეთ, კი არ მგონია მართლა მასე ხდება, ხო? მოდით ნახოთ, აბა. რატომ ხდება ყველაფერი თქვენ საწინააღმდეგოდ? შევხედოთ. დავსვათ რამდენიმე შეკითხვა. როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა? წარსულში როგორ იყავით და მომავალში როგორ იქნებით? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს, შეიძლება თქვენზე ახდეს. ვნახოთ. რატომ ხდება ყველაფერი თქვენ საწინააღმდეგოდ? თქვენ როგორ ხედავთ ეხლა? ტარო. რა არის ეს? ეს არის იმედგაცრუება სიყვარულში, ხო? ნახეთ, გულშია ჩარჭობილი სამი ისარი. სიყვარული, ანუ დასრულება, დასრულება ჩანს სიყვარულის და ურთიერთობის დასრულება. თქვენ აი ამ გზნობას განიცდით ეხლა. ვინც მიყურებს, ნუ ეხლა ყველა არა, რა თქმა უნდა. ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ის მიხვდება, რომ მასია. ტაროს არხი გამოწერილი აქვს უკვე 8000 ადამიანზე, 8000-ზე მეტ ადამიანს. ეს ინფორმაცია უკვე წარმოუდგენელია, რომ ყველაზე რეზონირდეს, ხო? თქვენს ხვდებით ალბათ. ვინც ამოირჩევს ვიდეოს, აი რაღაც კონკრეტული დასათაურებით, მისია. მისია. ესე იგი, აი დღეს ვსაუბრობთ მაგალითად ასეთ თემაზე. რატომ ხდება ყველაფერი თქვენ საწინააღმდეგოდ, ხო? ვისაც აინტერესებს ეს თემა, აი ის მიყურებს. რატომ ხდება? ნახეთ, თქვენი ავადმყოფური მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით, სიყვარულთან დაკავშირებით, რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. გინდათ რომ აღდგეს ეს ურთიერთობა, გულით გინდათ? ვიცით რა არის? ვნახოთ, აბა მოდით შევეკითხოთ, არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის? ვნახოთ, შევეკითხოთ. ნახეთ, თქვენი მდგომარეობა, რა მდგომარეობაში იმყოფებით? არაფერი არ გაინტერესებთ კონკრეტული ადამიანის გარდა, ოღონდაც თქვენს გვერდით იყოს. თუ რამე სანატრელია, ამას ინატრებდით აი ახლა ამ წუთში, სხვას არაფერს. ნახოთ, აბა ის პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე და ამ ურთიერთობაზე საერთოდ. ის პიროვნება რას ფიქრობს? ის პიროვნება გასული ამ ურთიერთობიდან, ნახეთ. მიატოვა ეს გრძნობები და გადის. გადის რაღაცა უკეთესი, უფრო ბედნიერი ურთიერთობის საძებნელად. შეიძლება უკვე ყავს კიდევაც ვიღაც. ნახოთ, აბა შევხედოთ. მისი პირადი საკითხები ნახოთ, მისი პირადი ცხოვრება. მისი პირადი ცხოვრება. არ არის გამორიცხული, რომ ის ცხოვრებაში იყოს ვიღაც სხვა და ბედნიერად გრძნობს თავს ამ ვიღაცას სხვასთან. აბა პერსპექტივა იმ ურთიერთობის გაგრძელების. იმ ურთიერთობის გაგრძელების. ეს პიროვნება არის შეუმდგარი პიროვნება და ეს ურთიერთობა ჩანს მხოლოდ ფლირტის დონეზე. და იქიდანაც გავა. იმ ურთიერთობიდანაც გავა და დატოვებს აი ამ ურთიერთობას, რომლის საძებნელათაც მიდის, აი, ნახეთ. აქ ჩანს, რომ მიდის რაღაც ახალი ბედნიერების, ახალი ურთიერთობის საძებნელად, ან შეიძლება იყოს კიდევაც უკვე ეს ურთიერთობა და ეს მესამე პიროვნება და გადის იმ ურთიერთობიდანაც, მომავალში უკვე, მომავალზე ვსაუბრობთ. ეხლა ვნახოთ ჩვენ. რა ხდება თქვენს წარსულში?
რა ხდება თქვენს წარსულში, ვნახოთ, შევხედოთ. ой, გადავარდა, ამოვიღებ. ესე იგი, არგანი გადამივარდა და ამოვიღე. შემდეგ რა ხდება თქვენს წარსულში, ნახოთ აბა. როგორ ხედავთ თქვენს წარსულს? როგორ ხედავთ თქვენს წარსულს? თქვენ ჩანხართ აქ ადამიანი, რომლის მოტყუება იცით როგორი ადვილია. ძალიან მიამიტი, სუფთასულის ადამიანი ხართ. და სხვათა შორის ძალიან წინ დაუხედავ ნაბიჯებს დგამთ. სამყარო ძალიან გვერდით გიდგათ თქვენ. ეხლა შეიძლება თქვათ, რომ რანაირად დგას ჩემს გვერდით, როცა აგერ ურთიერთობა დაიმსხვრა და დაინგრა. ვინც არის საჭირო, ის გადის ჩვენგან. ვინც არ არის საჭირო, რომ გავიდეს, ის რჩება. ეს ადამიანი ალბათ გასასვლელი იყო თქვენგან და გავიდა. ამიტომ მიიღეთ ეს მოცემულობა, მადლობა უთხარით სამყაროს და გადადგით ნაბიჯები თამამად და მხიარულად. თქვენ ცხოვრებაში შემოდის პიროვნება მამაკაცის სახით, ტიპიური ენერგოვამპირი, ცინიკური მიმიკებით, ცინიკური სახით, შეხედეთ. ადამიანი, რომელიც აი ესე ძალიან ცივი გონებით მოქმედებს, თავისი ინტერესების მიხედვით. რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ? რა მოგიტანათ ურთიერთობამ? ამ ურთიერთობამ მოგიტანათ სამხრივი ბედნიერება. ну, ალბათ ისიც ბედნიერი იყო, არ ვიცი, ალბათ. და თქვენ უფრო ბედნიერად გრძნობდით თავს, მაგრამ ნახეთ რა ხდება, ყველაფერი ჩერდება, ეს ბედნიერება შეშდება და განვითარება აღარ აქვს უბრალოდ. მე ამას ვსაუბრობ წარსულზე. ბედნიერება, რომელიც გაშეშებულია, გაჩერებულია, შეჩერებულია და არც ერთი, უბრალოდ ვერც ერთი ვეღარ ანვითარებთ ამ ბედნიერებას. შემდეგ რა ხდება? ვსაუბრობ წარსულზე. შემდეგ ხდება წარსული, ასეთნაირად. თავდება ყველაფერი. ეს არის მეცამეტე არკანი, რომელიც მიანიშნებს რაღაცის დასასრულზე, რაღაცის დამთავრებაზე. კი ბატონო, ეს გასაგებია, უკვე დამთავრდა, დამთავრდა ურთიერთობა. ახლა ჩვენ გვაინტერესებს მომავალი, ხო? მომავალი. გავუშვით წარსულში ეს პიროვნება და ჩვენს წინარი მომავალი. თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული, მომავალი თქვენს ხელთაა და თქვენ უნდა შექმნათ ახლა ეს მომავალი ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმით. ჭკვიანური. ნახოთ. თქვენ იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ძალიან კარგი, უკვე იმედი რო ჩაგესახათ. ესე იგი, გამოდიხართ იმ დეპრესიიდან და რაღაცნაირად ალბათ ეს ვიდეოც გეხმარებათ, რომ დააძლიოთ ეს ფიქრები. ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, მომავლის იმედი უნდა გქონდეს ყოველთვის. აი ნახეთ, თქვენ გაყავხართ სამშვიდობოს ვიღაცა პიროვნებას, ვიღაცა პიროვნება გამოშდება თქვენ ცხოვრებაში. ვიღაცა პიროვნება გამოშდება, ვინც გაგიყვანთ მდინარის მეორე მხარეს, უფრო მშვიდობიან ადგილას. და არ არის გასაკვირი და გამორიცხული, რომ სწორედ აი ეს პიროვნება გახდეს თქვენი მფარველი ამ სიტუაციაში. შემდეგ შევხედოთ ახლა, ესე იგი, თქვენი გრძნობები. რას განიცდით მომავალში, აი უახლოეს პერიოდში თქვენი გრძნობები? თქვენი გრძნობები არის ასე: კმაყოფილი ხართ სამყაროსი და ღმერთის, რომ დაგიდგათ გვერდით და გადაიტანეთ აი ეს მტკივნეული წუთები, რაც გამოჩნდა დასაწყისში, ამ გაშლის დასაწყისში. ნამდვილად მადლიერი უნდა იყოთ ღვთისა, რომ შეგაძლებინათ ცხოვრების გაგრძელება და გამოსვლა აი ამ სანერვიულ სიტუაციიდან. ვინ არის ეს პატარა ბიჭი? ეს შეიძლება იყოს თქვენი შვილი? შეიძლება იყოს თქვენი შვილი, თუ გყავთ შვილი. თუ არა და ჩანს რაღაც ახალგაზრდა შეუმდგარი პიროვნება, მამაკაცი, რომელიც მოფლირტავია, ასე ვთქვათ. ფლირტისთვის არის მომზადებული, შემზადებული. აგრეთვე რაღაც მცირე თანხაც გააჩნია და აი ეს მცირე თანხა აძლევს მას რაღაც სითამამეს და გაბედული ნაბიჯების გადადგმის სურვილს, რომ ვითომ რაღაცას წარმოადგენს.
შემდეგ ვნახოთ ფინანსური მდგომარეობა თქვენ ცხოვრებაში როგორ არის. ფინანსური მდგომარეობა ან ვიღაც მამაკაცი გეხმარებათ თქვენ, ან თქვენ თვითონ ხართ ძლიერი. შრომით მოპოვებული პატიოსანი ფული. ან მამაკაცი, კიდევ გიმეორებთ, ან მამაკაცი კიდგათ გვერდით, ან თქვენ თვითონ ხართ აი ეს მშრომელი. თუ თქვენ ხართ მამაკაცი, ვიზედაც აი ახლა ამას ვსაუბრობ, მაშინ ეს თქვენ ხართ. მაგრამ თუ ქალბატონი მისმენთ, მაშინ მამაკაცი დგას თქვენს გვერდით, ვიღაც, ვინც ფინანსურად გვერდით კიდგათ. შემდეგ ნახოთ რა ხდება. რაღაცას აპირებთ მომავალში, რაღაცა გეგმა გაქვთ, შეიძლება დიდ გზაზე წასვლა, შორეულ გზაზე წასვლა. არ არის გამორიცხული, რომ ემიგრაციაში აპირებდეთ წასვლას, რაღაც ეს არის უკვე დიდ გზაზე საუბარი. განა ისეთი კი არა ქალაქში, მაგალითად სოფელში რომ წახვიდეთ და რაღაც. არა, ეს არის დიდი გზა, გრძელი გზა. ვინაიდან აქ ჩანს უკვე ზღვაც და ხმელეთიც და ასე შემდეგ. გარდა ამისა ხელში გიჭირავთ, უჭირავს ნახეთ მთელი გეგმები, მიზნები, დასახული მიზნები და გეგმები ამ ადამიანს, ხო? რაღაცას გეგმავთ თქვენ ამ გზასთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ თქვენ აქ არის ორი საყრდენი თქვენთვის. ერთი, რომელზედაც ეყრდნობით, ხოლო მეორე თქვენ ზურგს უკან არის, რომელზედაც იყავით დაყრდნობილი და გადახვედით იმ წინაზე, აი ამაზე. ესეც არ უნდა დაივიწყოთ, იმიტომ რომ აი ამან თქვენ ბევრი რამე შეგძინათ, აი ამ უკანა საყრდენმა, რომელიც ცოტა არ იყოს დღეს მივიწყებული გაქვთ. შემდეგ ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს თქვენი ჩანაფიქრები, ეს თქვენი გეგმები, ეს თქვენი, აი ნახეთ, კიდევ გზა გამოჩნდა. გზა, წარმატებული გზა, სხვათა შორის გზა, რომელიც წარმატებას და სიხარულს მოგიტანთ. ეს არის მომავლის გზა. თქვენ ჩახართ აქ გამარჯვებული, გაბედნიერებული და იცით რაღაცა პლანეტა, პლანეტაც კი გფარველობთ, რაღაცა მფარველი პლანეტა გაქვთ თქვენი, რომელიც გფარველობთ. შემდეგ ვნახოთ, აი ამ არკანზე კიდე შემიძლია ვთქვა, რომ თქვენზე იქნებიან ორი ან რამდენიმე ადამიანი დამოკიდებული. თქვენს ფეხ ქვეშ იქნებიან გაგებულები, ასე ვთქვათ, იმდენად პატივს გცემენ უკვე რაღაცა მოვლენების მერე. უფრო ძვირფასი გახდებით თქვენ მათთვის თანდათანობით და ეხლა უფრო. აი აქ ჩანს თქვენს გვერდით მამაკაცი, აქაც გამოჩნდა, რომელიც თქვენ ჭირსა და ლხინში თქვენს გვერდით არის. რჩევებით, დარიგებებით შეგიძლიათ თამამად დაეყნოთ ამ მამაკაცის რჩევებს და დარიგებებს. და ვნახოთ შემდეგ, აქ ჩანს ზოგჯერ თქვენი მოგონებები წარსულზე და ეს გავუშვათ, ხო? ეს აღარ გვინდა. და ეხლა საბოლოოდ დავაგვირგვინოთ ეხლა ეს ჩვენი საჯარო გაშლა. რამდენიმე არკანი, რომელიც იქნება ერთგვარი პროგრამა თქვენთვის, თქვენი წარმატებული მომავლისთვის. ნახოთ, პროგრამა თქვენთვის, თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. ვინ არის ეს მამაკაცი ჩანს შეყვარებული თქვენზე? ნახოთ აბა როგორ დაგიდგებათ ეს მამაკაცი გვერდით. ნერვიულობა, მამაკაც ზოგადად თქვენთვის ნერვიულობის მეტი არაფერი არ მოაქვს, რომ დააგვირდეთ. ნერვიულობა და შარი, ასე ვთქვათ, ეს არ გამოგვარგება პროგრამად. მოდით ასე ვთქვათ, თქვენი მომავალი მშვიდობიანი ბედნიერი მომავლისთვის გვჭირდება ეხლა პროგრამა. ამოვიღოთ რამდენიმე არკანი. ერთი, ორი, სამი. ნუ იყოს კიდევ ოთხი, ხუთი და ხუთი იყოს, ხუთი. აი ესე. ნუ აი აქ ჩანს ის მამაკაცი, ვინც თქვენგან გავიდა, ეს არ გვინდა. და დარჩა სამი გადასარევი
არაჩვეულებრივი არგანი. ამას შეხედეთ. შედგა პროგრამა ძალიან ისეთი წარმატებული არგანებისგან. აქ წარმატებული გზა, ბედნიერების მომტანი გზა. აი ეს რაც შეეხება, ეს არის მონეტების მეფე. შეიძლება რამდენიმე მნიშვნელობით განვიხილოთ ეს არგანი. შეიძლება მამაკაციც იყოს, რომელიც ფინანსურად დაგეხმარება. შეიძლება მეუღლე იყოს, მამაკაცი იყოს, რომელზედაც დაქორწინდა, დაოჯახდებით და ფინანსურად ძლიერი იყოს. ან ზოგადად საერთოდ გამართლება, საქმეში გამართლება. მე მგონი თქვენ უფრო გამართლება გაწყობთ, იმიტომ რომ გზა ჩანს. გზა, გამართლება ფინანსურად და თქვენი მიზნების მიღწევა. აი ნახეთ, ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, შედგა პროგრამა, ძალიან კარგი, ძალიან მშვიდობიანი, ძალიან მშვენიერი. ასე რომ, ჩვენ რო ვისაუბრეთ ახლა, რამდენი წუთი ვსაუბრობ? 16 წუთი, ხო? 16 წუთია ვსაუბრობ ამაზე. რატომ ხდება ყველაფერი საწინააღმდეგოდ? ისეთ რა არის ჩვენი ცხოვრება? კიბია. ხან ისე ვიქნებით, ხან ასე ვიქნებით, ხან გაგვიმართლებს, ხან არ გაგვიმართლებს, ხან შეიძლება ნულს ქვემოთ ვიყოთ, ფსკერს ქვემოთ, ხან შეიძლება აღვზევდეთ. ეს არის ცხოვრება, ამას უნდა შევეგუოთ. თქვენ ეხლა გადიხართ რაღაც მძიმე პერიოდს, რომელსაც მოყვება აი ესეთი წარმატება. ასე რომ ცრემლები შეიმშრალეთ თვალებზე და ყველაფერი არც ისე რთულად არ არის, როგორც თქვენ ფიქრობთ. თქვენ გელოდებათ წარმატება, თქვენ გელოდებათ ბედნიერება და თქვენ გელოდებათ მიზნების მიღწევა. და ეს იქნება სტაბილური, სხვათაშორის, აი ეს არგანი. ეს ნიშნავს, რომ სტაბილურად იქნება თქვენი კარგად ყოფნა და წარმატება. ასე რომ შემოკარგებო, დამშვიდი, დასკვნარდით, არ ინერვიულოთ არაფერზე. ყველაფერი კარგად იქნება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება გამვითარებისთვის. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ვისაუბროთ? ჩავუღრმავდეთ სიტუაციას, გავერკვეთ რა ხდება, თან ტაროს შევეკითხოთ. ტარო ჩვენ გვესაუბრება, გვაფრთხილებს, რა სიტუაციაში როგორ მოვიქცეთ, რანაირად მოვიქცეთ, ესა თუ ის ადამიანი დავიბრუნოთ თუ არ დავიბრუნოთ, ჩვენ გავიდეთ თუ დავრჩეთ იმათ თუ ამ სიტუაციაში, წავიდეთ თუ არა ევროპაში სამუშაოდ და რას მოგვიტანს ეს გზა. მოკლედ, რაც თქვენ გაწყობთ, რაც თქვენ გაინტერესებთ, იმ შეკითხვებს დასვათ ტაროსგან, ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩვენ ტარო ასე გვეხმარება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატებული დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.